მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არხის სტუმრებო, არხის გამომწერებო, ორქიდეომანებო და არამხოლოდ. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე და დღევანდელი ვიდეოც იქნება მოკლე დაკავშირებული საკმაოდ აქტუალურ თემასთან. ზაფხულის ცხელი დღეები და ჩვენი მცენარეები მარტო სახლში. ვიდრე ამ კონკრეტულ თემაზე გადავიდოდეთ, ამ კონკრეტულ რჩევაზე უფრო სწორედ, მინდა გითხრათ, რომ ანალოგიური ვიდეო ამ არხზე უკვე არსებობს. ზედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით, გამოჩნდება ძახილის ნიშანი და ეს არის ლინკი ანალოგიურ ვიდეოზე, სადაც განხილულია თემა, თუ როგორ შეიძლება დავტოვოთ მცენარეები მარტო, როცა მათი რაოდენობა არც თუ ისე მცირეა. და ვიდრე უშუალოდ თემაზე გადავიდოდეთ, ასევე თხოვნა ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რაფერია სიტყვა subscribe, თუ არის წითელი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ არ მეგობრობთ. დააჭირეთ მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ და თქვენ იქნებით ამ არხის გამომწერი. მაშასე, როგორ მოიქცეთ, როდესაც ჩვენ გვიწევს მცენარეების დატოვება ხანგრძლივი პერიოდით მარტო და აუცილებელი იქნება მათი მორწყვა და ვერ პოულობთ ადამიანს, რომელიც დაგვეხმარება ამ საქმეში. ამისათვის ჩვენ გამოგვადგება ეგრეთ წოდებული ფითილით მორწყვის მეთოდი და დღევანდელი ვიდეო სწორედ ამ თემას იქნება მიძღვნილი. მაშასე, ჩემო მეგობრებო, დავიწყეთ. რა არის საჭირო, რომ მოვაწყოთ ფითილით მორწყვის მეთოდი? ამისათვის გვჭირდება გარკვეული სიმაღლე, სადაც იქნება განთავსებული ჭურჭელი, თოკი, როგორც თქვი, იქიდან გამომდინარე, თუ როგორი სიძლიერის ნაკადი გვინდა, რომ წამოვიდეს თოკზე. თოკი შეიძლება იყოს წვრილი, შეიძლება იყოს მსხვილი, აუცილებელია, რომ ეს იყოს ნატურალური მასალა. და შემდეგ უკვე მცენარეები, თოკები ჩამოვლენ მცენარეებში, შეიძლება მათი, შეიძლება არა, წესით ისინი იძირებიან გრუნტში და ნელ-ნელა წვეთ-წვეთად ხდება ასე და ამგვარად მცენარეების მორწყვა. თუ თოკი მსხვილია, მაშინ წყლის ნაკადი, ტენის ნაკადი, რომელიც გამოყვება თოკს, იქნება მეტი, თუ თოკი მწვრილია, იქნება ნაკლები. ამიტომ სანამ მოაწყობთ ამ მეთოდს, შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი მორწყვის ინტენსივობა. სანამ დავტოვებ მცენარეებს მარტო სახლში, შეიძლება რაღაც გარკვეული ექსპერიმენტები და ცდები ჩავატარო და ნახოთ, როგორ ხდება მცენარეების მორწყვა. ეს მეთოდი გამოდგება ძალიან კარგია ქოთნის მცენარეებისათვის, ანუ ისეთი მცენარეებისათვის, რომელიც განთავსებულები არიან ქოთანში და განსაკუთრებით არასტანდარტული გრუნტის მქონე მცენარეებისათვის და შემდეგი კადრი იქნება სწორედ ამ მცენარეებთან დაკავშირებით. გადავიდეთ არასტანდარტული გრუნტის მქონე მცენარეების მორწყვაზე ფითილის წესით. ამ კადრით დავიწყეთ ჩემი ვიდეო. ეს არიან ორქიდეები. აღარ დავდეტალდები, როგორი ორქიდეებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რატოა განთავსებული ასე და ამგვარად. მოკლედ, ეს არის ფაქტი, რომ ორქიდეები შედან ბლოკზე და მათი მორწყვა ორგანიზებული მაქვს ზუსტად ფითილის მეთოდით. სიმაღლეზე დევს ჭურჭელი, რომელშიც არის ჩვეულებრივი ონკანის წყალი ჩასხმული, ორი თოკი. თოკი დამაგრებული არის უკვე ბლოკებზე. როგორც ხედავთ, თოკი დახლართულია იმისათვის, რომ მოხდეს ტენის თანაბარი ტრანსპორტირება, რომ გაჯერდეს ხავსი და ჩემს ორქიდეებს ზომიერად მიეწოდოთ ტენი, წყალი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. რატომ არის, მეგობრებო, ეს მნიშვნელოვანი? თქვენ თუ ნახავთ ორ ჩემს ვიდეოს, მე მგონი ორი ვიდეოა, როგორ შეიძლება მცენარეები დავტოვოთ მარტო, იქ ნახავთ, რომ არის რეკომენდაცია ეს მცენარეები გარკვეულ ჯგუფად დავალაგოთ და მოხდეს მათი ერთობლივად განთავსება იმისათვის, რომ გარკვეული ტენიანი ლოკაცია დავაორგანიზოთ. მაგრამ არიან მცენარეები და ამ კონკრეტულ შემთხვევაში აი ეს მცენარეები, რომლებიც ვერ იტანენ ადგილის შეცვლას, ცუდად რეაგირებენ, ამიტომ ფითილის გამოყენებით ამ მცენარეების მორწყვა გამოდგა ყველაზე ოპტიმალური. სცადეთ, ჩემო მეგობრებო, სცადეთ და თქვენი გამოცდილება გაგვიზიარეთ. ვიდეოს დასასრულს კიდევ გავმეორდები, რომ ამ მეთოდის გამოყენება შესაძლებელია თითქმის ყველა მცენარეზე, თითქმის არა, ყველა მცენარეზე. თუ შესაძლებლობა გვაქვს, რომ ჭურჭელი, წყლისავსე ჭურჭელი განვათავსოთ ქოთნის ზემოთ, რომ მოხდეს წყლის ტრანსპორტირება, არის ძალიან კარგი. ნებისმიერი მცენარე შეგვიძლია დავტოვოთ, ასე იქნება ეს ტროპიკული, ეგზოტიკური, ჩვეულებრივი, ადგილობრივი აბორიგენი. ასე რომ, მეგობრებო, ეს არის სულ რაც მინდოდა მეთქვა დღეს ფითილის წესის გამოყენებაზე. დააკვირდით, შეარჩიეთ
საჭირო ჭურჭელი, საჭირო თოკი, საჭირო სიმაღლე. ჩაატარეთ გარკვეული ტესტირება და შემდეგ უკვე დატოვეთ თქვენი მცენარეები მარტო სახლში. თუ ეს ვიდეო თქვენთვის გამოდგა სასარგებლო და ინფორმატიული, დამილაიქეთ ჩემო მეგობრებო. დაწერეთ თქვენი კომენტარები ამ თემასთან დაკავშირებით, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა და რა თქმა უნდა ეწვიეთ ძალიან კარგ. ერთადერთ სრულს ინფორმატიულ საიტს მცენარეების შესახებ ყვავილები G. და მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენ ერთმანეთის გამოცდილების გაზიარებით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.